თბილისი ინფო. ბელგიის პოლიციამ ტერორიზმში ეჭვმიტანილი 16 პირი დააკავა. მათ შორის უმრავლესობა ჩეჩენია. ინფორმაციას ამის შესახებ BBC აგრძელებს. სპეცოპერაცია რამდენიმე ქალაქში ჩატარდა. დაკავებულებს ბრალად ედება სირიაში შეერაღებულ კონფლიქტში მონაწილეობა და ბელგიის ტერიტორიაზე თავდასხმებისთვის მზადება. გავრცელებული ცნობით არსებობს ეჭვი, რომ დაკავებულები სირიაში, ავღანეთსა და ჩეჩნეთში ჯიჰადისტების საწვრთნელ ცენტრში იმყოფებოდნენ. აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით გამოძიება თებერვალში მაშინ დაიწყო, როდესაც პოლიციამ შენიშნა, რომ ერთ-ერთი მებრძოლი ბელგიაში ძიმე ჩილობებით დაბრუნდა. ევროკავშირის სხვა ქვეყნებთან შედარებით, სირიასა და ერაყში წასული ჯიჰადისტების რიცხვის მიხედვით ბელგია მოწინავე ადგილს იკავებს.